სახლში კიბე სად არის ძმა? ძილში ბიძი კიბე ხო არ დაგავიწყდა? მართლა არ ვიცი ახლა ზუსტად სად არის. ჯერ საერთოდ არ ჩანს. და იმედი მაგრამ ვინმე არ წაიღო რა და ტყუილად არ ვთხრი. 5 წუთი გავიდა და დავიღალე უკვე, მაგრამ პირობას როცა გაცემთ, აუცილებლად უნდა შეასრულოთ. აი ის ხალხი ხარ ძალიან მაგარი, ვინც წერს რომ აქ ბევრი ოქრო იქნებაო. ვინ დაგიტოვებს ხალხო ოქროს? კიბე არის აქ, კიბე! ესე იგი ეხლა ცოტა წყალს დავიხმარებ. ჯერ კიბე არ ჩანს, არცად არ არის ჯერ კიბე. საქმე ძალიან ბევრია. ნელ-ნელა ცოტა მივიწევთ წინ. ეს ძალიან კაია, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი ქვიშაა რა, ნახეთ. ნახეთ როგორი ბევრია. იქითა მხარეს აღებულია, აქითა მხარეს აღებულია. ჰა-ჰა-ჰა! მეგობრებო, ეს არის კიბე. არა, ეს ჩემი სახეა, იმიტომ რომ ეს ქვა არის. ურახუნე ქვას და რკინა მგონია და თურმე სად ბანაობ კაცო. ბევრი ვიჩხიკინე, ასე რომ ვთქვათ რა. მაგრამ ვერსად ვერ ვნახე. სხვა დღეა, ისევ აქ ვარ და ვაგრძელებთ. იმედი მაქვს, რომ ერთი კიბეს ვიპოვი, მეორე რომ შევძლე მის გათავისუფლებას. შარში ვარ. ჰუ, ენერგიაზე ვართ. ზუსტად 40 წუთი გავიდა და სადაა კიბე? წაიღეთ ვინმემ და არ ვიცი? რატყუილად ვთხრი? აა რაღაცა ფორმა აქვს ამას. როცა ახს არ ყავს სპონსორი, ლობიანი ძალიან გემრიელია. მართლა არ ვიცი რა ჯანდაბა უყო, აი გაბრაზებული ვარ. არ ჩანს არსად რა. აი აქ უნდა იყოს, სხვაგან არ უნდა იყოს. რო არ დაგიმალოთ, რაღაც პროცენტი უკვე მინდა რომ შევწყვიტო ეს საქმიანობა. მე მგონი ეს საქმე ვერ გამოვა. აბა პირობაო, მესმის, მაგრამ ნახეთ, ხუთჯერ ვიყავი სოფელ ცუცხვეთში ამოსული. თითო ამოსვლა მიჯდება საათ ნახევარი. უკან დაბრუნება ისევ პლუს იგივე დრო. ვფიქრობ, მე მეკუთვნის, რომ ეს პირობა შესრულებულად შეითვალოს, რადგან მართლა ვშრომობ. მერე არ მითხრათ, რომ შენო არ იმუშაობ, შეხედეთ ხალხო ამას. <laughs> არაფერი გამოდის. იმედია, რომ აი მომავალში რასაც დაგპირდებით, ყველაფერს შევასრულებ.